Ასული ღამის განმავლობაში რუსულმა ძალებმა კიევის ოლქი კამიკაძე დრონები დაბომბეს. ომის შესწავლის ამერიკული ინსტიტუტის განცხადებით, მოსკოვმა უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე სავარაუდოდ ირანის ისლამური ნეოცილის სამხედროები გადაისროლა, რომელთაც რუს მებრძოლებს კამიკაძე დრონების გამოყენება უნდა ასწავლონ. მანამდე კი უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით, რუსულმა ძალებმა ქალაქ ორიჰვის ერთ დღეში 324 ჯორი ესროლეს. ეს ქალაქი ზაპაროჟიეს ოლქში მდებარეობს. გენშტაბის ცნობით, თავდასხმების შედეგად 9 ადამიანი დაშავდა, განადგურებულია ქალაქის ინფრასტრუქტურა. როგორც გენშტაბში განმარტავენ, მოწინააღმდეგე შეტევების განხორციელებას ბახმუტისა და აბდეევკას მიმართულებით ცდილობს, თუმცა მათ თავდასხმების მოგერიება შეძლეს. გენშტაბის ცნობით, საერთო ჯამში უკრაინულმა ძალებმა დღის განმავლობაში 10 ირანული დრონი ჩამოაგდეს და 27 საჰაერო თავდასხმა განახორციელეს.